ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. თუ არა ვინ არის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი? სამხრეთის კარიბჭემ ახალციხელები გამოკითხა. ვინ არის? მაჩიტაძე თუ მაჩიკიძია? მაჩუტაძეა, არ ვიცი ზუსტად. მაგრამ არასოდეს არ მინახია, რომ შემოვიდეს და ნახოს. თუ აქვს ტელევიზორში ვხედავ ხოლმე. ვინ არის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი? მიტიოლოს კოლოზაშვილი. იცით ვინ არის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი? არა. ჯავახეთის გუბერნატორი. ვინ არის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი? არ ვერები. არც გაგიგია? რა მეგრელია, მაგრამ ასე აზერო. ის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი. კი. ვინ არის? მე კაჩე, გუბერნატორი. ჯავახეთის გუბერნატორი. არ მაინტერესებს არც ვიცი. როგორც ვთქვი, მე რაში მჭირდება მე? მე რაში მჭირდება მე? რუსეთში მივდივარ, მოვდივარ 1-2 თვე აქ ვიქნები და აიბარ. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. მე გუბერნატორი სამცხე ჯავახეთის. მე ვარ სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი. როგორ? ეგრე მე ვარ. არ იცით ვინ არის სამცხე ჯავახეთი? არ ვიცი, მაგრამ მოიცი რა გვარია. არ ვიცი რა გვარია და აღარ მახსოვს. რა ვიცი მე რა, ჩემთვის არც კაი იყო და არც გლახა რა ვიცი. ვინ არის სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი? გუბერნატორი არ ვიცი. არა. ვინ არის? მაგრამ აღწელ ამცარია ბოდიშით გამბიო. აი მე ძალიან მეჩქარე რო უბაცავ. სამცხე ჯავახეთის გუბერნატორი არის აი მე რა ქვია მე თვით თამავიც.